Lermontovis ასამ ნომერში მცხოვრებლები ხუთი თვის წინ ბუნებრივი აირის მიწოდების შეწყვეტის აღდგენას მოითხოვენ. Ადგილობრივთა თქმით, მიმდებარე ტერიტორიაზე ბარაკული ტიპის სახლების დემონტაჟის დროს გაზის მილი დაზიანდა, რომელიც დღემდე არ შეკეთებულა. Მოსახლეობის პრეტენზიებს დღესვე გამოეხმაურნენ სოკარ ჯორჯია გაზიაჭარაში. Თენგიზ ქოქოლაძის თქმით, 170-მდე აბონენტს ბუნებრივი აირის მიწოდება დაახლოებით ერთ კვირაში აღუდგება. Ჩვენ დაახლოებით 5 თვის მანძილზე გაზი არ მოგვეწოდება. არ მოგვეწოდება იმ მოტივით, რომ აქ ჩვენს კორპუსის წინ იყო ძველი სტილის ბარაკები. აი ბარაკები მერია მაიღო. ამ აღების პერიოდში გასული მილი დააზიანეს. ჩვენ ვთხოვთ სოკარის წარმომადგენლებს, ყველას, ან მერის, ვისაც ეკუთვნის ეს სისტემა მოსაგვარებადია და თუ ვინმე მოგვაქცევს ყურადღება, ჩვენ ძალიან დიდი მადლობელი ვიქნებით. აღნიშნულ კორპუსს რაც შეეხება, ხედავთ, რომ გაზიფიცირება გაკეთებული იყო აქ, მოყვანილი იყო აქ, იყო ბარაკების სისტემა, ეს ბარაკების სისტემა და სისტემა სახლები დაიშალა და გამოჭრეს მილები რა თვითონ მოსახლეობამ. მერიამ ამას ვერ გავარკვიეთ შეჯერობით, მაგრამ ჩვენ უახლოეს ერთ კვირაში ავაღდგენთ ამას.